საქართველოს ისტორია. საქართველოს პირველ არხზე. უნიკალური დოკუმენტური მასალები. საავტორო ხედვა. მაჩაბლის სამეთ ნომერში აღმოჩენილი დოკუმენტი. ინგლისელი პოლკოვნიკის სისხლიან დოლბანში გახვეული შიფროგრამა. რა მოხდა საუკუნის წინ წერალთა სახლში? სტოქსი. პოლკოვნიკის დახეული წერილები. შინაგან საქმეთა სამინისტროს საზოგადოებისთვის უცნობი უნიკალური დოკუმენტური მასალა. საბჭოთა უშიშროების პერიოდის სისხლის სამართლის საქმეები, რომლებმაც დღის სინათლე პირველად იხილა. საიდუმლო კარტოთეკა. როგორი იყო ქართული სახელმწიფო ქართული პრესის გაჩენამდე? როგორ იქმნებოდა ქართული პრესა და რა შეცვალა მან მოკლე ისტორიულ მონაკვეთში? პრესა და ერი. ქალაქზე დაშენებული ახალი ქალაქი თბილისი, როგორც ისტორიის სიკვდილი და ახალი ისტორიის დაბადება. აკა მორჩილაძე, თბილისის კართან. უნიკალური აღმოჩენები, წარსული შეუფასებელი საგანძური. რა ინფორმაცია ინახავს ათასწლეულობის განმავლობაში მიწაში ჩამარხული თითოეული ნივთი? დავით ლორთქიფანიძე, ექსპონატით მოყოლილი საქართველოს ისტორია. 16 სექტემბრიდან მთელი წლის განმავლობაში. ახალი ხედვა, თანამედროვე ტექნოლოგიები, მასშტაბური დოკუმენტური პროექტები. საქართველოს ისტორია. საქართველოს პირველ არხზე.